გამარჯობათ, მეგობრებო. მოგესალმებით. მე ლადო ვარ, ეს ჩემი არქია. ვიმყოფები ვორონცოვზე. საფეხმავლო ქუჩაზე. ტურისტულ ზონაში. აი მესამე სართული ნახეთ. აქ გირავდება ბინა 70 კვადრატი. ეხლა ავალდავ ნახავთ ზემოთ. სამიანის მესამე სართულზეა. აი შემოვედით ახლა სახლში. სამიანის მესამე სართულია. ორი დიდი ოთახია. ხედებით ფეხით სასეირნო აღმაშენებელზე. აქეთ დიდი ოთახია. სამზარეულო სველი წერტილები.